საღამშვიდობის TV25-ის ეთერშია საზოგადოებრივი პოზიცია. მე მისი წამყვანი ნაზი ქობულაძე ვარ. ეგრეთ წოდებული ლუჟკოვის სახლის ნაცვლად ბათუმში 3 ცათამბჯენის მშენებლობა იგეგმება. პროექტის თავდაპირველი ესკიზის საჯარო განხილვა უკვე შედგა. ბათუმელების ნაწილი აღნიშნულ ტერიტორიაზე მაღალსართულიანი შენობების წინააღმდეგია. ქალაქის თვითმმართველობაში კი იმაზე მსჯელობენ, შეიცვალოს თუ არა საცხოვრებელი ზონა საქმიანით. საბოლოო პროექტის მომზადების შემდეგ საჯარო განხილვები განახლდება. რატომ ეწინააღმდეგებიან ცათამბჯენების მშენებლობას, რა პოზიცია აქვს ქალაქის ხელმძღვანელობას და შეუქმნის თუ არა რეალურად საფრთხეს ქალაქის ეკოლოგიას ზღვისპირას აშენებული მაღალსართულიანი შენობები. ცათამბჯენების წინააღმდეგ მსჯელობთ მხარეებთან ერთად. სტუდიაში არიან არმაზ ახვლედიანი დემოკრატიული აუდიტის ცენტრის ხელმძღვანელი, ნატალია ზოიძე ბათუმის საკრებულოს წევრი ქართული ოცნებიდან, მერიის ქალაქ განვითარებისა და ურბანული პოლიტიკის სამსახურიდან კი ჩვენი სტუმარია რამაზ თურმანიძე. სტუდიაში არ იმყოფება კომპანია ალიანს სიტის წარმომადგენელი. ხელმძღვანელმა პირებმა, რომლებსაც ჩვენ დაუკავშირდით, გადაცემაში მონაწილეობა არ ისურვეს და არც კომპანიის სხვა პასუხისმგებელ პირებთან დაგვაკავშირეს. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონი რამაზი გვერდება მაცნეს სტუდიიდან. მოგესალმებით, ბატონ რამაზ, მადლობა რომ მოხვედით გადაცემაში. ვნახოთ სიუჟეტი აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით და შემდეგ უკვე თემაზე ვიმსჯელოთ. როცა მოქალაქეებს ხდები, ხელისუფლების წარმომადგენლები უნდა ვიცოდეთ ცევის წესი. ბატონო არქას ყოფილი ქართული ოცნების დეპუტატი სიცოცხლე ამბობდეს რომ არ იცნობს მე. საკრებულოს დარბაზში უმრავლესობის წევრსა და არმაზ ახვლედიან შორის უთანხმოების მიზეზი ბათუმში დაგეგმილი მშენებლობა იყო. შპს ალიანს სიტის წარმომადგენლებმა ეგრეთ წოდებული ლუჟკოვის სახლის ტერიტორიაზე დაგეგმილ მშენებლობებთან დაკავშირებით საჯარო პრეზენტაცია გამართა. არსებული კორპუსის ნაცვლად ტერიტორიაზე 3 მაღალსართულიანი შენობა აშენდება. ყველაზე მაღალი 50 სართულიანი იქნება. გამოცხადებული გვაქვს უკვე და მიმდინარეობს სატენდერო დოკუმენტაციის შეგროვება, რათა საერთაშორისო მასშტაბის არქიტექტურული ტენდერი იქნა ჩატარებული და გამარჯვებული არქიტექტურული ჯგუფი ან ფიზიკური პირი, რომელიც წარმოადგენს საუკეთესო პროექტს როგორც კომპანიისთვის, ასევე ქალაქისთვის მისაღებს, იქნება გამარჯვებული ამ კონკურსში. არმაზ ახვლედიანის პროტესტი დარბაზში მერიის წარმომადგენლების არ ყოფნამ გამოიწვია. მან აღნიშნა, რომ ქალაქში ზღვისპირას მაღალი შენობები არ უნდა აიგოს, თუმცა მერია მოსახლეობის ნაცვლად ბიზნესის ინტერესებს იცავს. ქალაქის ხელისუფლება არის არა საზოგადოების ადვოკატი და წარმომადგენელი, არამედ ბიზნეს ინტერესების წარმომადგენელი, ოღონდ არა ჯანსაღად, არა ღიად, არამედ კორუფციულად. ეს არის მთავარი პრობლემა. ორად გაიყო დარბაზში დამსწრე ადამიანების აზრი. მოქალაქეების ნაწილი ახალი მშენებლობისადმი მხარდაჭერას გამოხატავდა. ნაწილი კი ამბობდა, რომ დაიფარება ზღვის ხედი და დედაქალაქში ჟანგბადის ნაკლებობა ადამიანების ჯანმრთელობაზე უარყოფითად აისახება. ქვედაც გჭირ, იმიტომ გჭირთ, რომ ასეთი ნებართვების საკითხი გამოვთორე. ჩვენ არ დაგვიჭირდებოდა. არ ვიცი, მე გეუბნები იმის საკითხს. არც გამწვანიანება ჩანს და არაფერი. შესაბამისად ჯანსაღი ცხოვრებით ვერ ვცხოვრობთ, ხო? იქ სანამ დაირღვება რაღაც ნარგავები და აღმოცენდება, კიდე რამდენი 20 წელი უნდა გავიდეს, რამდენი საჯარო სახელმწიფო უნდა შეიცვალოს ყველაფერი, რომ იქ რამ გაკეთდეს და აშენდეს. გეგმის მიხედვით ტერიტორიაზე გამწვანების სრული ფართობი 5800 კვადრატული მეტრი იქნება. აიგება სასტუმრო და ბიზნეს ცენტრი. მოიწყობა საპარკინგე ტერიტორია, თუმცა აღნიშნულ ზონაში გარკვეული შეზღუდვები არსებობს და მერიამ საცხოვრებელი ზონა ბიზნეს ზონით უნდა შეცვალოს. კიდე სახელმწიფო პარტიის სახელით მოლაპარაკეთ არ ჩამთვალოთ, იმიტომ რომ ამ წუთას ჩემს მოსაზრებას ვამბობ, როგორც მოქალაქე ნატალია ზოიძის. მიმაჩნია, რომ საცხოვრებელი ზონა იმ ზოლში უფრო მეტად არ მინახა ისეთი სიტყვა ვთქვა, მაგრამ რაღაცა დაამახინჯებდა იმ ზოლს იმ თვალსაზრისით, რომ იქ გაჩნდებოდა ჩვეულებრივი სახლები, რომლებიც არის თქვა ჩვეულებრივი ყოფითი ნივთებით სარეცხი მაგალითად გასაშრობად გამოფენილი და ასე შემდეგ და საზოგადოებრივი საქმიანი ზონა ყოველთვის ითვალისწინებდა პირიქით. დღეს წარმოდგენილი პრეზენტაცია პროექტის წინა ესკიზს წარმოადგენს, ხოლო როცა პროექტი დასრულებულ სახეს მიიღებს, კომპანია საჯარო განხილვებს ისევ გამართავს. მადლობა სიუჟეტისთვის. ბატონო არმაზ, თქვენით დავიწყებთ. თქვენ იყავით იმ დარბაზში, იმ დღეს მთავარი მოწინააღმდეგე და უპირველესი, რაზეც გქონდათ პრეტენზია, იყო ის, რომ მერიის ხელმძღვანელი პირები არ ესწრებოდნენ და არ იყვნენ ჩართული უშუალოდ ამ პროცესში. რატომ ხართ უკმაყოფილო ესკიზით და ზოგადად აი ამ მიდგომით?
დავაზუსტებ საღამომშვიდობისა. ჯერ ერთი ვთქვათ, რომ რისი მოწინააღმდეგე, როგორ შეიძლება იყო მშენებლობის მოწინააღმდეგე, განვითარების მოწინააღმდეგე. მე ვარ წინააღმდეგე იმის, რომ ბათუმმა დაკარგოს თავისი განსაკუთრებულობა. ამის წინააღმდეგე ვარ. წინააღმდეგე ვარ იმის, ისე როგორც ათასობით ბათუმელი, რომ ბათუმის ბულვარი დავამახინჯოთ. ზღვისპირა ზოლი რომ ისე შეიცვალოს, რომ ვეღარ ვიცნოთ სად ვართ და ამან უარყოფითი გავლენა იქონიოს ქალაქზე, ეკოლოგიური კუთხით, სხვა კუთხით, ასე შემდეგ, არ ჩამოვთვლი. ამის წინააღმდეგე, თორემ თავისთავად, როცა შენდება კარგი შენობა, კარგ ადგილას, სწორ ადგილას, ამას მხოლოდ შეიძლება მიესალმო, ამისთვის მადლობა თქვა, ეს უნდა გაგიხარდეს. მაგალითად, პირდაპირ გეტყვით, რომ მე მომწონს ჰილტონი. მიმაჩნია, რომ ეს შენობა ისეა აგებული, თანაც თქვენ ალბათ გახსოვთ ტელემაყურებელს ახსოვს, რომ იქ საბჭოთა დროსაც იდგა შენობა. ისეა აგებული, რომ მე რომ ვინმე მკითხოს, შეიძლება პირიქით მადლობის სიგელი გადავცე იმის დამპროექტებელს. იმდენად მოხდენილადაა. ხვდებით? მაგრამ ეს ხომ არ ნიშნავს იმას, რომ 5 იმხელა სიმაღლის და სადღაც 100 მეტრის დაშორებით ჩაიდგას კორპუსები, რა მნიშვნელობა აქვს ეს სასტუმრო იქნება თუ სხვა დანიშნულების, ზღვისპირა ზოლში ბათუმის უნიკალურ სივრცეში ბულვარი რომ ქვია და არც მეტი, არც ნაკლები ფაქტობრივად ისე შევცვალოთ იქაურობა, რომ აღარასდროს არ მოხერხდეს მისი გაკეთილშობილება, ვერ მოხერხდეს. მხოლოდ ამაზეა საუბარი ერთი მხრივ და მეორე მხრივ საუბარი იმაზეა, რომ ბათუმელების წუხილს, რომელიც შეიძლება დღეს მკაფიოდ არ ისმის, სხვადასხვა მიზეზის გამო, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ თუ ჩაატარებთ გამოკითხვას, ქალაქელების დიდი ნაწილი მოიწონებს ამ და მსგავს პროექტებს. ბათუმელების დიდი ნაწილი ამას ვამბობ, არის გაკვირვებული იმით, რომ ამ შემთხვევაში ამ ადამიანების ჩვენს მიერ ავად თუ კარგად არჩეული ადგილობრივი ხელისუფლება ქალაქის და ქალაქელების ინტერესებს კი არ იცავს. არამედ ძალიან გაუგებრად იცავს ბიზნეს ინტერესს. ბიზნესი უნდა დაიცვა, აბა რა უნდა ქნა. ბიზნეს ხელი უნდა შეუწყო, მხარი უნდა დაუჭირო, გარემო უნდა შეუქმნა, მაგრამ როცა ჩნდება კითხვები და ხედავ რომ რაღაც ლაქებია ამ ურთიერთობებში, საჭირო ამ კითხვებზე პასუხის გაცემა. მე არაერთი კითხვა მაქვს და მიჩნდება საფუძვლიანი ეჭვი, რომ არაერთ შემთხვევაში ქალაქის ხელისუფლება და რეგიონის ხელისუფლება, ამ ხელისუფლების ცალკეული წარმომადგენლები არიან პირდაპირ გარიგებული ბიზნესთან და ეს არის კორუფციული გარიგებები. თავი რომ გავანებოთ ყველაფერს, აჭარის ეკონომიკის და ფინანსთა ყოფილი მინისტრი დღეს ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი სამშენებლო კომპანიის ხელმძღვანელია. ხვდებით, რასთან გვაქვს საქმე? არაფერს ვამბობთ, ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ზღვისპირა ზოლზე და ბულვარზე, მაგრამ ცოტა აი ოდნავ სიღრმეში რომ შევიდეთ, ძველ ქალაქში, კლდიაშვილის ქუჩა ავიღოთ, მელიქიშვილის მიმდებარე ქუჩები, რას ვნახავთ იქ? ჩვენ ვნახავთ ქაოტურ მშენებლობებს ქალაქში. რა თქმა უნდა, ძველი შენობა, რომელიც ინგრება, უნდა ჩანასწრდეს ახლით, მაგრამ მნიშვნელობა ხომ აქვს სიმაღლეს, ბათუმის სპეციფიკას, მნიშვნელობა ხომ აქვს ესთეტიკას, ხომ აქვს მნიშვნელობა იმას, რომ ერთ პატარა ქუჩაზე, მაგალითად კლდიაშვილის ქუჩაზე, არ შეიძლება ჩაიდგას 5 კორპუსი გვერდ, ისე რომ აი 3 სანტიმეტრი არ იყოს მათ შორის მანძილი, ხვდებით? პირდაპირ გეუბნებით, აი 3 სანტიმეტრი ზედ არის მიწეპებული კორპუსები, აღარაფერი არ ჩანს და მიუხედავად იმისა, რომ მე არ ვარ ამ საქმის სპეციალისტი, მე თქვენ გეტყვით თუ ვასაუბრებთ სპეციალისტებს, ოღონდ ობიექტურ სპეციალისტებს, ხვდებით, ვინც არ არის გარიგებული ან ბიზნესთან, ან არ არის ვალში ხელისუფლებასთან, უბრალოდ შეუძლია ადამიანურად თავისი სინდისის და სპეციალობის კარნახით ისაუბროს, ისინი გაცილებით უფრო კვალიფიციურად იტყვიან რამ ძიმე მდგომარეობაში ამ დღეს ქალაქში. ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში აი ამ გადაცემაში სწორედ ნეიტრალური არქიტექტორების მოყვანა არის ხოლმე, როგორც წესი ჩვენ ამ სტუდიაში ვპოულობთ ადამიანებს, თუმცა ისინი საოცარი მიზეზები აქვთ ხოლმე გადაცემაში მოუსვლელობის, მაგალითად ის რომ არქიტექტურის სამსახურთან მეგობრობენ
მეგობრობენ სამსახურის ხელმძღვანელთან და ასე შემდეგ. ეს ჩვენ არაერთხელ გვითქვამს ამ სტუდიაში. მოусმინოთ ბათუმის არქიტექტურის სამსახურის თანამშრომელს, რომელიც მერის სახელით ისაუბრებს, ბატონ რამაზ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პოლიტიკა, მერიის მიდგომა, რაზეც ახლა ბატონმა არმაზმა ისაუბრა, რომ არ შეიძლება იმ კონკრეტულ ტერიტორიაზე სამი ცათამბჯენი ისეთ პატარა, თქვა, დისტანციაზე აშენდეს. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებლებს. იმ ტერიტორიაზე დაუჯნო ეგრეთ წოდებული ლუშკოვის სახლი, რომელიც დღესდღეობით არის მოქმედო და რომელიც მოგეხსენებათ და ყველა დავდივართ იმ ქუჩაზე, კეტავს იმ სივრცეს და იმ პროექტით, რომელიც წარმოადგინა შპს ალიანსი, ფიქრობ, რომ იქ სივრცე უფრო იხსნება, უფრო გაშლილი სივრცე გაჩნდება, მის უკან ყოფილი ეგრეთ წოდებული გუმბათის ერთი კორპუსი კეტავს და სამი კორპუსი გახსნის ამ სივრცეს. სამი კორპუსი ისე არის განლაგებული. წარმოადგინა ის იყო პროექტის ესკიზი და თქვენ მერიაში უკვე ფიქრობთ, რომ ეს არის კარგი და უკვე განწყობა არის მერიაში ამისი? ჩვენ ფიქრობთ ჩვენი მოსაზრებით, რომ ეს შენობები ისე არის განთავსებული ზღვის მართობულად, რომ იქნება უბრალოდ ამ წარმოდგენილი დოკუმენტაცია შეძლოს, რომ სივრცე მათ შორის დაშორება დაახლოებით 50 მეტროა. არ ვიცი, ეხლა შეიძლება სიმაღლეებზე ვიდაოთ და შეიძლება იყოს საკამათო, რა თქმა უნდა, ეგ არის შემდეგი პროცესი, შემდეგ უკვე დამტკიცების შემთხვევაში თუ დამტკიცდება, შემდეგ უკვე კონკრეტულ პროექტს როცა წარმოადგენს, თუ იქნება ამის საშუალება, უკვე შემდეგ შეიძლება ჩემი აზრით ვიდაოთ და ვისაუბროთ ამ შენობის სიმაღლეებზე. გასაგებია, მადლობა. ქალბატონ ნატალია, როგორც მივხვდი, მერიაში ჯერ არ შესული პროექტი უკვე მოსწონთ. საკრებულოს უმრავლესობის მიდგომა, საკრებულოს უმრავლესობის წევრები, რომლებიც იმ დღეს ამ განხილვას ესწრებოდნენ, მე სახელდობრ არ ჩამოვთვლი, მაგრამ ისინი ამბობდნენ, თქვენ ესწრებოდით ამ შეხვედრას და ამბობდნენ, რომ არ იქნება კარგი, რომ ცათამბჯენებით ჩვენ ტურისტს ვერ გავაოცებთ და ასე შემდეგ. უმრავლესობის წევრებშიც არის ასეთი მოსაზრებები. თქვენი მოსაზრება და ზოგადად სახელმწიფო გუნდის. მოდით რა ვთქვათ, იცი, დავარქვათ საერთოდ ყველაფერს თავის სახელით და ვთქვათ რა შეხვედრა იყო ის შეხვედრა, რაზეც საუბრობ. პროექტის ესკიზის განხილვა ეს იყო საჯარო ადმინისტრაციული წარმოების დაწყება ფაქტიურად. სადაც საკრებულოს წევრები არ იყვნენ როგორც საკრებულოს წევრები. იმიტომ რომ ეს ჩვეულებრივი დაინტერესებული მხარეების შეხვედრის ის არის, რა ქვია, ღონისძიება ეს ვთქვათ, აქტივობა, სადაც ხდება კომპანიის წარმომადგენლების მიერ პროექტის ან ესკიზის, ან კონცეფციის, რაც იმ წუთას მათ აქვთ თან პრეზენტაცია და დაინტერესებული მხარე ესწრება. და ამ დროს ხდება ესა სულთა სამუშაო პროცესი. ხდება მოსაზრებების, აი თქვა თუნდაც ახლა რა მოსაზრებებიც გაისმა, ზუსტად ამ მოსაზრებების დაფიქსირება შესაძლებელი იყო იმავე დარბაზში, ლუკა ასათიანის სახელობის დარბაზში, სადაც მიმდინარეობს ჩაწერა. არა, ქალბატონ ნატალია, უნდა შეგაწყვეტინოთ, რას ნიშნავს ის, რაც შეხვედრაზე თქვა საკრებულოს წევრმა, არის მისი სხვა აზრი და როდესაც გადაწყვეტილების მიღების დრო დადგება, საკრებულოს წევრის ამპლუაში რომ შევა, შემდეგ უკვე შესაძლოა სხვანაირად იაზროვნოს? მოდი ჯერ დავასრულებ იმას, რაზეც ვსაუბრობ. პროცედურებზე ვსაუბრობ მე ახლა. იმიტომ რომ მე გამიჩნდა განცდა, რომ ბატონმა არმაზმა ეთყობა არ იცოდა კონკრეტულად რა ტიპის შეხვედრა იყო იმ დღეს და სწორედ იმიტომ იყო ალბათ ესეთი ხმა. ბატონ არმაზ არ ცოდნოდა სად მიდიოდა და მისულიყო. განცდა, რომ რატო არა ვიღაცა ვინც ამ მოდერატორობას გაუწევს, თქვათ, დაიცავს იქ რეგლამენტს, ვიღაცას ათქმევინებს, ვიღაცას იწერენ თუ არა, ხდება თუ არა ამის დაუქმება, ასე შემდეგ, ამის განმარტებების გაკეთება მოგვიწია. ქალბატონ ნატალია, ეს თუმცა არც ვალდებულება ამაზე ისაუბრეთ უკვე. ნამდვილად არ იყო იმ დღეს საკრებულო მით უმეტეს ფრაქცია და ეს იყო კიდევ ერთხელ ვამბობ სამუშაო შეხვედრა, სადაც უბრალოდ გავიგეთ. თქვენი პოზიცია გითხარით ცათამბჯენებთან დაკავშირებით. ნატალია ზოიძის ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის. იცით რა, მე ვიტყვი ასე, რომ ეს ეტაპები, რომელიც ვახსენე, ბოლომდე უნდა გავიდეს, რომ საბოლოო ჯამში მოსაზრებები ბოლომდე რომ გავა, მე უკვე აზრი აღარ აქვს ქალბატონ ნატალია. არა, მე იცით რა, მე რამდენიმე შემთხვევა მაქვს, როდესაც
ცვლილებები განიცადა, თქვა თუნდაც დასაწყისში კონცეფცია იყო წარმოდგენილი რაღაც სახით კომპანიის მიერ, მაგრამ ეხლა ჩვენ სამუშაო პროცესში ზოგჯერ საჯაროს არ ხვდით, მაგრამ გვაქვს ის საუბრები, ის შენიშვნები და ის მოსაზრებები, რომლებიც თქვა გათვალისწინებულია ხოლმე. და მართალი ხართ თქვენ გარედან ისე ჩანს თითქოს და რაღაცა უკვე გადაწყვეტილება მიღებულია უკვე ყველა მხარს უჭერს კონკრეტულ საქმიანობას, თუმცა მე ჩდება და იკვეთება კიდეც რომ რაღაც ცვლილებები მაინც განიცადა იმ პროექტმა. ხალხო ნატალია, მიპასუხეთ ძალიან მოკლედ. თქვენ უჭერთ მხარს სამი მე როგორ დავუჭერ, ჩვენ პროექტი არ მინახავს დაანონსა იმ ხალხმა რომ საერთაშორისო კონკურსს გამოაცხადებენ, რომლის მიხედვითაც და მე დიდი მეც ვიტოვებ რომ საერთაშორისო არა მე ეჭვება რომ კომპანია არიან სიტიმ შეცვალოს და იქ 5 სართულიანის ჩადგმა მოინდომოს 50-ის კონცეფცია ზოგადად ბუნებრივია სატენდერო კარგი მაშინ ასე დაგისვამ კითხვას კონცეფციას და იმას რომ ქალაქში ცათამბჯენები აშენდეს რივიერაზე სხვა ქუჩებზე და ეგრეთ წოდებული ლუშკოვის სახლის ტერიტორიაზე იქვე გაჟღერდა მაგნოლიას დანგრევის სურვილი და იქაც ავარაუდა გაჟღერეს მე გამცდა დამეჩა ისეთი რომ კომპანიას ეგონა პირიქით კარგ რაღაცას ამბობდნენ რომ არ იქა იქ რადგან მიტოვებულია და მოუვლელია ის ორი ობიექტი მიუხედავად იმისა რომ მაგნოლიაში ადამიანები ცხოვრობენ ჩვენ ხო ყველამ ვიცით რომ ფაქტიურად ჩაუბარებელი და ექსპლუატაციაში შეუსვლელს საერთოდ ეს ცალკე თემა დიახ ამიტომ იმ ადამიანებმა უბრალოდ დაანონსა და ჩათვალა რომ მზაობა გამოდგა ნატალია თქვენი პოზიცია ძალიან მოკლედ მიხარით ემხრობით ცათამბჯენების მშენებლობას ქალაქში მე სანამ არ მექნება კონკრეტული პროექტები მანამ არ ვამბობ ხოლმე ჩემს მოსაზრებას მარტივი ლოგიკიდან კონკრეტული პროექტის განხილვის პრეროგატივა ჩვენ არ გაქვთ და მე ის აი ამ კონკრეტულ რომელიც ამ წუთას აღმართულია და ვეთანხმები აბსოლუტურად რამას რომელმაც მართლა ჩაკეტა სივრცე ზღვასთან და თითქოს იმ ნაწილს ფარავს ყველაფერი ჯობია რაც ამ წუთას არის რაცაც ეგრეთ წოდებული ლუშკოვი ქვია. ხო, ყველაფერი ჯობია. ეს ყველაფერი ჯობია თუ არა, ის რომ თქვათ არსებული შენობა შეიძლება არ მოგწონდეს, კი ბატონო, არც მე მომწონს, არც მაგნოლია მომწონს, ნამდვილად არ მომწონს, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ იმის ნაცვლად უნდა აშენდეს ისეთი რამ, რაც ასევე არ მოგვეწონება. ლოგიკურია მე ვფიქრობ, მოდით შვიდად თქვათ, შვიდად მოვისმინოთ და თუ გვაქვს არგუმენტი საწინააღმდეგო კი ბატონო მეც მოგისმენთ. მე იმის თქმა მინდა რომ თუ მაგნოლია არ მოგწონს და რა თქმა უნდა არ მოგწონს. მაშინ ვიფიქროთ ყველამ ერთად და უპირველესად ქალაქის ხელისუფლება მიფიქროს რა გააკეთოს იქ. იქნებ ისე მოახერხოს რომ იქ საერთოდ შენობა აღარ იყოს. იქნებ მე როგორც გადასახადის გადამხდელი და თქვენ და ყველა ჩვენ აი ყველა ვინც ვართ ყველა ჩვენ მზად ვართ რომ წავიდეთ გამო დაუშვათ პირობითად ვამბობ მე კი არ ვამბობ რომ მანდამაინც ასე უნდა მოხდეს და ეს რთული ურთულესი გზა არის მაგრამ მე ვამბობ იქნებ მაგრამ არა ის რომ იმ მაგნოლიის ნაცვლად რომელიც ვიზუალურად კოშმარია რა თქმა უნდა აშენდეს შესაძლოა იერსახით თანამედროვე მაგრამ ბათუმისთვის სრულიად შეუფერებელი და იმ კონკრეტული სივრცისთვის კატასტროფულად წარმოუდგენელი ცათამბჯენი. აი ამაზეა საუბარი. ხვდებით, მე მგონი ხვდებით რაზეც არის საუბარი და ის რომ ახლა ბულვარში ამას არ განვიხილავ დღეს, მაგრამ რომ არ თქვა, არ შემიძლია. ის რომ ბულვარში ამბასადორი აშენებს 64 სართულიან სასტუმრო საცხოვრებელ კომპლექსთან სად? კითხვა ისმის სად? მეგობრებო, მე მინდა ვიკითხო ეს ქალაქი და ეს ბულვარი ყველა ჩვენგანის არ არის. აქ სხვადასხვა ხელისუფლება ყოფილა, მე მწარედ მახსოვს არაერთი ხელისუფლება, მაგრამ ისიც კარგად მახსოვს, რომ ბულვარს არავინ არ შეეხო. აი, როდესაც სააკაშვილი ნახეთ, როდესაც სააკაშვილი შეეხო, დაიწყო ძალიან ცუდად და მე მეგონა და დარწმუნებული ვიყავი, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება ამ პრაქტიკას, ამ ტრადიციას დაასრულებდა და ბულვარი გამოცხადდებოდა იმ ზონად, სადაც კონსერვაცია მოხდებოდა, დიახ, ამას ვამბობ, მაგრამ ჩვენ დღეს რას ვხედავთ? ჩვენ ვხედავთ იმას, რომ თუ კი ვინმეს მფარველი ყავს, თუ კი ვინმეს დიდი ფული აქვს, ნაცნობობა აქვს ხელისუფლებაში, ყველას ყველაფრის ჩადგმა იქ შეუძლია, მნიშვნელობა არ აქვს სართულის რაოდენობას. მე მესმის ქალბატონო ნატალია, ახლა თქვენი მდგომარეობა. მე დარწმუნებული ვარ პირდაპირ ვიტყვი, რომ თქვენ გულის სიღრმეში მე მეთანხმებით. დარწმუნებული ვარ.
მაგრამ თქვენ ახლა პოლიტიკური კონიუნქტურიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ამას საჯაროდ ვერ იტყვით. მე ვიტყვი ახლა ძალიან კარგადაც საჯაროდ იქიდან გამომდინარე, რომ ბულვარი თავის დროზე, როდესაც სახეცვლილებას ჰქონდა ადგილი, ჩემთვის ძალიან მტკივნეული იყო, მაგრამ როდესაც დღეს ის მოცემულობა გვაქვს, რა მოცემულობაც გვაქვს, ბუნებრივია, ამ მოცემულობას უნდა მივყვეთ და ჩვენ ახლა კონსერვაციით, თუნდაც კონსერვაციით, ის რაც არის უკვე იქ აგებული, ის მაინც არის მოცემულობა არის ის რომ ეს არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და იქ ცათამბჯენები არ უნდა არა მოცემულობა რაც არისო და გახსენებთ რა არის მოცემულობა მხარე რა შუაშია ქალბატონო ნატალია იქ არის ანბანის კოშკი იქ არის ის კორპუსები თუნდაც რედისონი თუნდაც უნდა დავამატოთ имас რაც არის უბრალოდ მოცემულობა რაცა იმას ვერ გავუვა და კარგი შესაძლოა მოცემულობა არ დავანგრიოთ მაგრამ ესე იგი ჩვენ ვერასოდეს ვერ წავართმევთ ადამიანს კერძო საკუთრებას. ის რომ კარგი, მოდი კერძო საკუთრებაზე გკითხავთ, რადგან ახსენეთ. ეგრეთ წოდებულ ლუშკოვის სახლში 10-მდე ოჯახს აქვს ბინა ნაყიდი. დღეს ალიანსიტიში მათ პასუხობენ, რომ მათ არანაირი ვალდებულება არ აქვთ ამ ოჯახების მიმართ. მაშინ კერძო საკუთრებასთან დაკავშირებით სად დგას ამ დროს მერია და სად დგას თვითმმართველობა? ვინ დაიცავს ამ ადამიანების ინტერესებს? რა თქმა უნდა, ამისთვის არის სამართლებრივი გზა. როდესაც მერია ასხვისებს მართონ იმ სამართალდამცავ ორგანოებს და უწყებებს, რომლებიც განსაზღვრავენ იყვნენ შემსყიდველი ახლა ლუშკოვი უნდა ეძებოს ახლა ამ ადამიანებმა. მე ვერ გავიგე რატომ ეკითხებით ამას, იმიტომ რომ თავის დროზე თუ კი ეს ყველაფერი კანონიერი გზით იყო, დარწმუნებული ვარ იქნება ამისი საბუთებიც და მათი საკუთრების დამადასტურებელი უფლებაც ექნებათ და შესაბამისად თავის სამართალს გაარკვევენ და მხარი ამ შემთხვევაში არის ის, ვისგანაც იყიდეს თუ იყიდეს ფართი. მე უბრალოდ ჩვენ მერიამ, კარგი, ბატონ რამასთან გადავალ. ბატონ რამას, მერიას ახსოვს, არ ვიცი თქვენ რამდენი ხანია მუშაობთ მაგ უწყებაში. მერიას ახსოვს იგივე მაგნოლიასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები, მერის ჩართულობა, თვითმმართველობის, ის რომ ადამიანები დაზარალდნენ 10-მდე ოჯახი. მერიის ჩართულობა რა იქნება ამ შემთხვევაში, როდესაც ალიანსიტიში პასუხობენ, რომ ისინი არაფერ შუაში არ არიან და ვისგანაც იყიდეს ბინა, იმას უნდა ედაონ. ერთვება ხოლმე ასეთ საქმეებში მერია და თვითმმართველობა, ამიტომ ამბობ მე, რადგან ქალბატონი ნატალიასთვის უცხო იყო კითხვა. დეკემბრიდან მუშაობ ქალაქ განვითარებისა და ურბანული პოლიტიკის სამსახურში. მე არ ვიცი რა ფორმით ჩაერთვება მერიის სამსახური. თუმცა საჭიროების შემთხვევაში მე ვფიქრობ და მიმაჩნია მაგნოლიას და ცენტრპოინტის დავაში ძალიან აქტიურად იყო მერია და თვითმმართველობა ჩართული ქალბატონი ნატალია. თვითმმართველობა შეიძლება იყოს მოსახლეობის ინტერესების დამცველი, მაგრამ ეს ვიკითხე თქვენგან ამას სხვა რა უნდა მეკითხა, რატომ ეს ორი სხვადასხვა რამაა. ეს იმას არნიშნავს, შუამდგომლობის თვალსაზრისით შეიძლება გაწიოს, თორე სამართლებრივი სამართალმემკვიდრე ვინც არის თუ მაინც და მაინც ის იქნება პასუხისგამცემიც. თქვენ ამ მოსახლეობას წარმოადგენთ და ამ მოსახლეობის ინტერესებს და ბუნებრივია ეს სხვა ეს ვიკითხე ბატონმა რამაზმა დაასრულოს და ბატონ არმას სურს კომენტარი. დიახ, მე არ ვიცი რა ფორმით შეიძლება რა ფორმით უნდა ჩაერთოს მერია იმ ადამიანების უფლების დაცვაში, ვისაც საკუთრება გააჩნია ამ ეგრეთ წოდებულ კორპუსში, მაგრამ ყველა ჩემი აზრით ეს არის სამართლებრივი საკითხი, რომელიც უნდა გადაწყვიტოს შესაბამისმა ორგანოებმა და შესაბამისმა სამსახურებმა. ის რომ მაგნოლიას ტერიტორიაზეც ცათამბჯენი შესაძლოა აშენდეს და ალიანსიტის ეს სურს. და თქვენ ბათუმის არქიტექტურის სამსახურში კარგად იცით, რომ პირველ ზოლში ცათამბჯენების აშენება შეზღუდულია. რა პოზიცია ექნება ამასთან დაკავშირებით თქვენს სამსახურს, ჯერ მაყურებელს მოусმენთ და შემდეგ უკვე ამ კითხვაზე პასუხს მოусმენთ. საღამშვიდობისა გისმენთ, თქვენ ეთერში ხართ. დებანა მოგიშალოთ ღმერთმა. გაიხარეთ, გისმენთ. ახლა უყურებთ გადაცემას იშვიათად, მაგრამ ხშირად ყველაზე მეტად და ძალიან გული მტკნება. ძალიან გული მტკნება, რომ მიდის დავა ასეთ საკითხზე. ახლა ბატონ არმას ის ვის შორია ხოდნა მხედავ, ვიცი რომ ბათუმელი ჭეშმარიტი ვაჟკაცი ბიჭია. იმიტომ კი არ უწევ ხას რომ ბათუმელია. იმიტომ რომ სიმართლეს საუბრობს. არავითარი ცათამბჯენები არ უნდა აშენდეს. ალო. გვესმის, გისმენთ. რატომ არ უნდა აშენდეს? არ უნდა იმიტომ რომ პატარა კოპწია ჩვენ კათკადა ბათუმს აღარ უნდა ისეც უკვე გადატენილია გადატენილია უკვე ისეც ქალაქი უკვე გასაგებია გადატენილია საშო აღარასა და ერთი მე სხვა პრობლემები გვაქვს უფრო ალო
მადლობა ზარისთვის. ბატონ რამაზ მიპასუხეთ კითხვას და ბატონ არმას მოვუსმენთ. იახ, მე მინდა დააღვნიშნო, რომ არსებული რეგულაციებიდან გამომდინარე, რაც ჩვენს ქვეყანაში მოქმედებს, ეს იძლევა საშუალებას და აძლევს საშუალებას დაინტერესებულ პირს, რომ ააშენოს ისეთი ტიპის შენობები, რომლებიც ვთქვათ, მიმდინარეობს ქალაქ ბათუმში, ამის საშუალებას კანონი აძლევს, თუმცა ერთი რაღაცა მინდა აღვნიშნო, ახლა არის გამოცხადებული გენერალური გეგმის პირველი ეტაპის დოკუმენტაციის შესყიდვაზე და ჩემი აზრით ეს კიდევ უფრო დაარეგულირებს ნებართვების გაცემისგან. კი, მაგრამ კანონი არ გძლავს და შესაბამისად და ძალიან ბევრ პროექტთან დაკავშირებით, კერძო საპროექტო სამსახურები ჩივიან, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში თქვენ სამსახურში არ ხდება პროექტების განხილვა და პასუხის გაცემა. ესეც არ არის ახალი ამბავი ბატონო რამას. ახლა არ ვიცი ვინ რას ამბობს და ვინ როგორ ფიქრობს, მაგრამ მე ერთი რაღაცა მინდა აღვნიშნო, ძალიან ისეთ რეჟიმში ვმუშაობთ, კანონიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, რაც შეიძლება შესაბამისად გასაგებია, მადლობა, გისმენთ სამსახური. უსმენ ამ საუბარს და მახსენდება, რომ ჰილტონის გვერდით ახლა რომ მშენებლობაა წამოწყებული არ იყო რომ დაიწყე ამის გაპროტესტება და რა აღმოჩნდა. მე კი გაიგო ყველამ, რომ ნებართვაც არ იყო გაცემული, ისე იყო დაწყებული იქ სამუშაოები. მე უკვე დავწმუნდი საბოლოოდ, რომ ქალაქ ბათუმში, აჭარის რეგიონში, საზოგადოოდ ქვეყანაში, მაგრამ ბათუმი მithქვამს და გავიმეორებ, ძალიან მსუყელ უკმა სამწუხაროდ ბევრისთვის. იქცა პოლიგონად, სადაც თუ კი ფული გააქვს, თუ კი ბიზნესთან შერწყმული ხარ და საუბედუროდ ხელისუფლების ნაწილი შერწყმულია ამ ბიზნესთან და ხელისუფლება თავად ბიზნესად არის ქცეული. ბატონო არმას, იქნება უბრალოდ უუნარობის პრობლემა, არა კომპეტენტურობის პრობლემაა და არა კორუფციის. ასე არც უუნარობას გამოურიცხავ და არა კომპეტენტურობას, მაგრამ ასეთი გულუბრყვილო არ ვიქნები ახლა. მაპატიეთ რომ ჩავთვალო რომ ამხელა ბიზნესი ამდენი მილიონი უუნაროდ და არაკომპეტენტურად იფლანგება. ვერ დავიჯერებ ამას. აქვე იმასაც ვიტყოდი, რომ შეიძლება ეს არ მოხდეს ხვალ და ზეგ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, როგორც თქვენ გხედავთ ახლა, ზუსტად ასე ვიცი, რომ შეიცვლება ხელისუფლება და ყველა პირს, ყველა ხელმძღვანელს, ვინც ამ დოკუმენტებზე აწერდა ხელს, ვინც ამ ნებართვებს გაცემდა. მერი იქნება ის მთავრობის თავმჯდომარე, მინისტრი თუ მისი მფარველი თბილისში, ყველას მოეთხოვება პასუხი და მე უფრო მეც ვიტყვი ამ ხელისუფლებაშიც დღევანდელშიც, წინა ხელისუფლებაშიც სააკაშვილის დროს და თუ საჭიროა კიდევ იმის წინ, ყველა ვინც ამახინჯებს ქალაქს, ჩვენ ყველას უნდა მოვთხოვოთ კანონის შესაბამისად პასუხი, რომ მომავალში არც თქვენ არც მე და არც არავის არ გაუჩნდეს თავში აზრი, რომ შეიძლება კვლავ ისე იმოქმედო, ისე უმოწყალოდ დაამახინჯო ეს ჩვენი არაჩვეულებრივი შესანიშნავი ქალაქი, როგორც ეს ხდება ბოლო წლების განმავლობაში. ამას უნდა დაესვას წერტილი, მაგრამ წერტილი შეიძლება დაესვას, თუ კი საზოგადოება გამოფხიზლდება და იქნება აქტიური და მეორე მხრივ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ გავაცნობიერებთ, ჩვენ უნდა გვყავდეს ისეთი ადგილობრივი ხელისუფლება, რომელიც ბიზნესში კი არ იქნება შერწყმული, არამედ ჩვენს კანონიერ სამართლიან ინტერესებს განახორციელებს და გაუწევს ადვოკატირებას. სხვა შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ, რომ მერია, საკრებულოს წარმომადგენლები აი იმ შეკრებაზე, სადაც მე ვიყავი საკრებულოს მერიის შენობაში, პირდაპირ ჩანდა, რომ საკრებულოს და მერიის უпростоრად აპარატის მაღალი თანამდებობის პირები იყვნენ როგორც მხარე, ისინი გამოხატავდნენ პირდაპირ ბიზნესის ინტერესებს. ეს არის წარმოუდგენელი რამ, მაგრამ ეს შეიძლება ხდებოდეს იქ, სადაც დემოკრატია არ არის, მე ამით დავასრულებ ჩემს სათქმელს, სადაც არის ფიქტიური ყველაფერი, პოტიომკინის სოფლებია, შიგნით და გარეთ, ამას რა თქმა უნდა ბოლო უჩანს. უკვე ჩვენ კარგად ხვდებით, რომ ეს დასრულდება მძიმედ ძალიან,
იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ამ ქალაქს, რეგიონს და ქვეყანას ნორმალური განვითარების შანსი არ ექნება. მადლობა. საქმიანი საუბარი გვაქვს აქ, ვისაუბროთ კონკრეტულ საქმეზე, მიზნებზე. იწურება დრო იმიტომ რომ ქალბატონო პოლიტიკა ნატალია. ჩემ დროს რატომღაც სულ იწურება და რო შევადარო ფორმატი რაღაც ძალიან განსხვავებულ დროს მიჩვენებს ალბათ ბატონი არმაზის სასარგებლოდ. თქვენ მოსვლა დააგვიანეთ და განაცემის ეთერში შესვლა დააგვიანეთ იმის გამო რომ თქვენ დაგლოდებოდით. პრეტენზიო ნამდვილად არ გაქვთ. ბოლო ვიზიტი. ნუ მემუქრებით ქალბატონო ნატალია ძალიან ხო. პრობლემა ამას ძალიან მარტივად. თქვენ ორი ხართ ისე. უბრალოდ ის რაც ახლა გაჟღერდა, თავიდან ბოლომდე არის დემაგოგია, იმიტომ რომ საერთოდ აზრი არ არის ბატონი არმაზი, რა უკეთებია ამ პერიოდში თვითმმართველობას. მე სპეციალურად ასე არ მიმართავს, ხო მართალია? მე სპეციალურად, იმიტომ რომ მე ფიქრობ სიტყვები უნდა შეარჩიოთ მაინც. წინამორბედის საკრებულოს წევრიც ვიყავ ბატონო არმაზი და იმ დარბაზში მე ცოტა სიტყვა შემეშალა. უნდა მეთქვა ქართული ოცნების პოლიტიკური მდივანი მყოფილი რო არ მიცნობს ცუდია, იმიტომ რომ იმ პირველ ერთგულ ადამიანებს არ იცნობდით თქვენ და ისეთი პოლიტიკური მდივანი იყავით და იმიტომ ის შედეგი რა შედეგიც დადგა. არ მინდა ახლა მე ამ თემებზე გადავიდე, უბრალოდ მოსახლეობის საყურადღებოდ მინდა ვთქვა, რომ 2013 წლიდან მოყოლებული სხვადასხვა ცვლილებაა შეტანილი. მათ შორის 10 ისეთი, რომელიც ზუსტად მოსახლეობის ინტერესებზეა მორგებული. ვერცეც ვერ ჩამომიტლის ახლა აქ მე ბატონი არმაზი, ამიტომ ჯობია მე გავაჟღერო, რომ იცოდნენ, რომ მშენებლობას სადაც კი შეგვეძლო დიახ სამშენებლო რეგულაციებში, თუნდაც ის რომ მაგალითად პარკირების თემები, რომელიც ასეთი გულის ტკივილს იწვევდა და ქაოსი იყო მთელ ქალაქში. მოგვარებულია პარკირების პრობლემა ქალაქში. უბრალოდ გავავალდებულეთ მშენებლები, რათა მათ გაეთვალისწინებინათ და პროექტები წარმოედგინათ ისე, რომ თუნდაც 120 კვადრატულ მეტრზე თვითონ მანქანა გაეთვალისწინებინათ ფუნქციური დანიშნულების მიხედვით. ერთია საკანონმდებლო ვალდებულებები და მეორე შესრულება. კი, ქალბატონო ნატალია. კი ბატონო, შესრულება. ვინ აკონტროლებს? ბატონმა არმაზმა აღნიშნა, რომ დიდი შენობა შენდებოდა ნებართვის გარეშე. ვინ აკონტროლებს? მერიამ უნდა აკონტროლოს. აქ სურვილი არ წარმოაჩინოთ რა გაუკეთებია ამ ქალაქში მართლა. მე რატომ უნდა წარმოვაჩინო ქალბატონო ნატალია, თქვენი ნამოქმედარი, თქვენ უნდა წარმოაჩინოთ, რაზე მელაპარაკებით. არ მათქმევინებთ და დამასრულებინეთ, 10 ცვლილება შემიძლია ჩამოთვალო. კონკრეტული არ გაინტერესებთ და არ გინდათ რომ მოსახლეობას გავაგებინოთ. ჩვენ ვზივართ, ვხედავთ და ვფიქრობთ. პირადად ჩემი ინიციატივით, ფრაქციის ინიციატივითაა შესული არქიტექტურის სამსახურში თუნდაც 2018 წლის ბოლოს ბიუჯეტის რეკომენდაციების ის რო არის რა ქვია პერიოდი შესული თუნდაც ზონირების რუკაზე ცვლილების შეტანა ისე რომ მოსახლეობის ნაწილის მდგომარეობა იქნეს გათვალისწინებული რომელიც რატომღაც აღმოჩნდა სარეკრეაციო ზოლში და მათ არ შეუძლიათ საკუთარი საცხოვრებელი სახლის ჭიშკრის რემონტიც კი შეგიძლიათ მაყურებელს მოусმინოთ ერთი წუთი ზარია საღამშვიდობისა გისმენთ შეიძლება მოგიცალოთ რომ ესა და ესა. ამ წუთში კიდევ უყურებ მესმოდა ბატონ არმაზის სიტყვები. 100%-იან საუბრობს მაგიკაცი რასაც ამობს. კითხვა გაქვთ ბატონო საეთეროდ რო გვეწურებათ. მაგიტომ საზოგადოებას არავინ არაფერს არ ეკითხება. როგორც უნდა თავრობაში ისე კეთდება და დღეს თვითმმართველობა არ არის აჭარაში. აჭარაში 90% არ არის. ეს ტენდენცია მადლობა ზარისთვის. უკვე გასაგებია, იმიტომ რომ ბუნებრივია უფრო ადვილია საერთოდ გაუშვა ნეგატიური პოზიცია საზოგადოებაში რომ ადამიანებს გაუჩნდეს განცდა რომ არაფერი არ ხალხო ნატალია ეს ადამიანი ბიძაჩემი არ იყო ვინც რეკავდა რატომ ხართ ასე განწყობილი რომ ჩვენ უშვებთ რაიმე მე თქვენთვის კი არ ვიცი რაც მოხდით მას შემდეგ პრეტენზიები ტენდენციას ვამბობ რაც არის რომ არაფერი არ ეკეთება და ძალიან მოკლედ დაასრულეთ საქმე იცით რა თქვენ რო იყავით მიუხედავად იმისა რომ თქვენ არ იყავით სახელმწიფო პარტიის წარმომადგენელი ქალბატონო ნაზიბროლა მაგრამ იმ დროისგან განსხვავებით სულ სხვა რეჟიმში მუშაობს დღეს საკრებულო და ადამიანები მართლაც შრომობენ იმაზე რომ კონკრეტული თუნდაც აი ის რაც მიჯრით მშენებლობებს ეხება როდესაც თურმეს ნოტარიული დამოწმება აძლევს საშუალებას რამაც გააჩინა ის გვერდ მშენებლობები რომლებმაც ჩაბეტონებული ბათუმის ასოციაცია გამოიწვია ესე იგი თურმე რა პატარა ცვლილებაა განსახორციელებელი 15 პრიმარ მუხლი 26 ქვეპუნქტი 26 მუხლის ამოსაღები და პარლამენტარები ვთქვათ რომლებიც ძალიან გადავაჭარბეთ დროს ძალიან და ძალიან გძლად უბრალოდ იცით რა მე მინდა მოსახლეობის საყურადღებოდ ვთქვათ რომ ზუსტადაც ჩვენ ვცდილობთ იმას რომ
სათითაოდ აი ასეთი ხარვეზი აღმოვაჩინოთ და ხვრელი აღმოვაჩინოთ იმ კანონში, რომლებიც ხელს უწყობს კი ბატონო, მენაშენეებს თქვათ რეგულაციების არარსებობის შემთხვევაში რაღაც ადამიანებისთვის მიუღებელი პროექტები აშენოთ, მაგრამ იძულებით და ძალადობით და რეჟიმით ჩვენ ვერ დავამკვიდრებთ კანონიერებას. თუმცა აქვე მინდა გავაჟღერო 3 ივნისიდან საამშენებლო კოდექსი შედის ძალაში, რაც კიდე უფრო მეტად უმკაცრებს მშენებლებს პირობებს, რათა უსაფრთხოება დაცული. კარგი, მადლობა ძალიან მოკლედ. თქვენ აღნიშნეთ ჩემი პარტიული სამსახური და კარგი რამ გამახსენეთ პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ როცა მე ვიყავი ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი და პოლიტსაბჭოს მდივანი, ქართული ოცნების თვითმმართველობის წევრებს არ იცნობდით ბატონო არის. იქნებ დავასრულე. პოლიტიკური მდივანი არ იცნობდით ქართული ოცნების ერთგულ გულშემატკივრებს. ხავდა ნატალია. ამაზე მეტი რა უნდა თქვა? კი, რა თქმა უნდა, მაგრამ გთხოვთ წყალი თქვენ სცენარი, დამშვიდით ხალბატონო ნატალია. მაყურებელია, მაყურებლით დავასრულებ ეთერს. მე მაქვს სათქმელი, ასე არ შეიძლება. თუ გაცლით თქვენი მაპატიეთ ერთი წამით, მე უსმინე ყურადღებით, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რთული მოსასმენია, იმას ვამბობ, როცა ვიყავი აღმასრულებელი მდივანი, თქვენი და არაერთი აქტივისტის დღეს ქართული ოცნების ცოცხალმა კერპმა ბიძინა ივანიშვილმა არ მომცა საშუალება, რომ მედროვეებისგან და კერპთაყვანისმცემლებისგან გამეთავისუფლებია ეს მართველი ძალა. იმიტომ არის დღეს ჩიხში ეს პარტია და იმიტომ არის შესაბამისად ქალაქიც და ქვეყანა ჩიხში შესული. ჩვენ ამას დავასრულებთ პირდაპირ გეტყვით. დავასრულებთ და პასუხს მოვთხოვთ ყველას კანონდარღვევაზე. მშვიდობისა გისმენთ თქვენ ეთერში ხართ და მაყურებლის არის დავასრულებთ გადაცემის პირველ ბლოკს. გისმენთ. ალო, საღამომშვიდობის მოგესალმებით. გისმენთ. სამომავლოდ ძალიან გსხოვთ გაითვალისწინოთ, რომ კომპეტენტური ადამიანები მოვიწვიოთ იქნებ თემებთან. რომელი სტუმარი დამიწუნეთ? სასაუბროთ, იმიტომ რომ აი ხალბატონი ნატალია მაგალითად ისეთ რაღაცებს საუბრობს, საერთოდ მე მგონი ასთან. ხალბატონი ნატალია დაგვპირდა, რომ აღარც მოვა ჩვენს გადაცემაში. გაქვთ კითხვა? ჩვენ უნდა მადლობა ზარისთვის. ასეთი ხალხის საკრებულოში მე ხალბატონო ნატალია ძალიან გთხოვთ ერთმანეთს შეურაცხყოფას ნუ მივაყენებთ. როგორ გეკადრებათ შეურაცხყოფას როგორ მივაყენებ ხალბატონო ნატალიას ეს რა მითხარით მე მინდა უთხრა ჩემს ბათუმელებს კარგად დავფიქრდეთ ვიდრე ავირჩევთ მეგობრებო ავირჩიოთ ის ხალხი ვინც ბოლომდე დაუფიქრებლად უანგაროდ შეეწირება თქვენს ინტერესებს. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა. არმაზ ახლებიანი დემოკრატიული აუდიტის ცენტრის ხელმძღვანელი ნატალია ზოიძე ბათუმის საკრებულოს წევრი ქართული ოცნებიდან და მერიის ქალაქ განვითარებისა და ურბანული პოლიტიკის სამსახურიდან რამაზ თურმაინძე ჩვენი გადაცემის სტუმრები ჩვენ რეკლამის შემდეგ ახალი თემით დაბრუნდებით დაგვალოდეთ. დაბრუნდა საზოგადოებრივი პოზიცია პირდაპირ ეთერში რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს წარმომადგენლობას აჭარაში აბესალომ ასლანიძე უხელმძღვანელებს. წარმომადგენლობა რეგიონში 2 დღის წინ გაიხსნა იგი ადგილობრივი ხელისუფლებისა და რელიგიური ორგანიზაციების ხელმძღვანელებს რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს თავმჯდომარემ ზაზა ვაშაყმაძემ წარუდგინა. რეგიონული წარმომადგენლობის გახსნა სააგენტოსთვის ახალი გამოწვევაა, რა საკითხების მოგვარებაზე იზრუნებს რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს წარმომადგენელი აჭარაში რა პრობლემები არსებობს ამ კუთხით ჩვენს რეგიონში. ამაზე ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. სტუდიაში არიან დეკანოზი ივანე გორელიშვილი, ზაზა კილაძე თეოლოგი და აბესალომ ასლანიძე რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს წარმომადგენლობის ხელმძღვანელი აჭარაში. 2 დღის განმავლობაში უშედეგოდ ვთხოვდით მუფტს ბეგლარ ქამაშიძეს გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონი ზაზა გვერდება მაცნე სტუდიიდან. მოგესალმებით ბატონ ზაზა, მადლობა რომ მოხვედით გადაცემაში. თქვენით დავიწყებ საუბარს, არსებობდა თუ არა საჭიროება სააგენტოსი რეგიონში და თქვენ როგორ ფიქრობთ, რა უნდა ყოფილიყო თუ არა აქამდეც და რა გამოწვევები დახვდა მას და შემდეგ უკვე გადმოვალ სტუდიაში. სააგენტოს, აი ბოლო აქტიურობა რელიგიური სააგენტოსი მიანიშნებს და რეგიონები, სადაც წარმომადგენლები ინიშნებიან, მიანიშნებს, რომ რაღაც ამ რეგიონებში ხდება, იმიტომ რომ ტყუილად ეს დანიშვნები არ მოხდებოდა. რაც შეეხება, რამდენად გვიანი არის ეს დანიშვნები და ვთქვათ, რომ ყოფილიყო წარმომადგენლობა ამ რეგიონში, რამდენად ვთქვათ,
მოგვარდებოდა ის პრობლემები რეგიონებში, ამაზე ცოტათი ძნელი არის თქმა, რადგანაც რაც არ მომხდარა და თქვათ რაღაც ვარაუდის დონეზე საუბარი ცოტათი ძნელი არის, მაგრამ თუ ეხლა არის საჭიროება რეგიონებში დაინიშნოს წარმომადგენლები, ეხლა ამ 4-5 წელიწადში დიდი ცვლილებები არ ყოფილა და ალბათ შეიძლება და თავიდან მომხდარიყო ამის გათვალისწინება და რეგიონებში წარმომადგენლობა დანიშნულიყო. არა მარტო ამ 3 რეგიონში, არამედ საქართველოში არის კიდევ კუთხეები. ყველგან უნდა იყოს, თქვენ ასე მიგაჩნიათ? ხო, თუ ეს სტრუქტურა უნდა იმუშაოს სააგენტომ, საერთოდ, იმიტომ რომ ეს ცალკე საკითხი არის კიდე, თუ უნდა იმუშაოს და უნდა გააკეთოს ის, რაც მას რის გამოც ის ფუნქციონირებს, სასურველი არის, რომ მას ჰქონდეს უფრო მეტი წარმომადგენლობა, იმიტომ რომ ძალიან მცირე არის ახლა ერთი ადამიანი, ორი ადამიანი, მთლიანად მე როგორც ვიცი, სააგენტოში რაღაც 20 კაცამდე არის დასაქმებული და ახლა რელიგია ისეთი საკითხი არის, თითო ადამიანი ამას ვერ გადაწყვეტს. რაც არ უნდა ჭვიანი იყოს და რაც არ უნდა ძლიერი. მადლობა, დაგიბრუნდებით ბატონ ზაზა. მამაო, თეოლოგს აქვს მოსაზრება, რომ რაღაც ალბათ ხდება, რადგან გადაწყვეტეს, რომ სააგენტოს ყავდეს წარმომადგენელი. იქნებ გითხრათ, ხდება თუ არა რამე და რა ხდება? რა ხდება, არ შემიძლია ვთქვა ასე რა ხდება, რა პრობლემები შეიძლება იყოს ამა თუ იმ საკითხზე, მაგრამ მე როგორც მართლმადიდებელი ეკლესიის წარმომადგენელი გეტყვით მართლმადიდებელი ეკლესიის პოზიციას, რადგანაც ჩვენი ეკლესია ყოველთვის ზრუნავს ჩვენი ქვეყნის კეთილი მომავლისათვის და ჩვენი მოსახლეობის უკეთესობისათვის და ამიტომაც უნდა ითქვას, რომ ჩვენს მოსახლეობაზე ზრუნვაში რა იგულისხმება ახლა. იგულისხმება ის, რომ ჩვენ ვიცით, რომ არსებობს რელიგიური დაწესებულებები და ამ დაწესებულებებს აქვს კიდევ თავისი სასწავლებლები. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს სასწავლებლები აუცილებლად უნდა იყოს შესწავლილი, რადგანაც უმეტესობას სასწავლებლებისას არ გააჩნია ლიცენზია, ისინი არ ექვემდებარებიან განათლების სამინისტროს და შეიძლება ეჭვკეშად კი იდგეს თუ რა მდგომარეობა არის იქ, რა ისწავლება, როგორი სულისკვეთებით იზრდებიან ბავშვები, არის თუ არა იქ პატრიოტული სულისკვეთება, ჰიგიენა რამდენად დაცული არის, რაიმე ჯანმრთელობას, რაიმე ზიანი ხო არ მიადგება ამა თუ იმ სასწავლებელში ბავშვებს. ამავდროულად ისიც უნდა ითქვას, რომ იქ არიან პედაგოგები. რამდენად კვალიფიცირებული პედაგოგები არიან, რა კრიტერიუმებით შეარჩიეს ეს პედაგოგები, საიდან აქვთ მათ ეს დაფინანსება, ეს გამოსაძიებელია. ასევე უნდა ითქვას ის, რომ ბავშვების უმეტესობა, რომლებიც მედრესეებს ასრულებენ, იგზავნებიან თურქეთში სასწავლებლად და იქიდან ხოჯებად ბრუნდებიან. და 2010-2011 წლის თურქეთის სახელმძღვანელოში, რომელიც სკოლაში ისწავლებოდა და თურქეთის განათლების სამინისტროს მიერ იყო ეს დამტკიცებული, ამ სახელმძღვანელოში ბათუმი შედიოდა თურქეთის რუკაზე. და უნდა ითქვას ისიც, რომ გადასამოწმებელი არის, ხო არ ხდება ამ ბავშვების არასწორი განათლების მიღება და დამახინჯება მათი აზროვნებისა. ესეც შესასწავლი არის. ამავდროულად ჩვენ სხვა რელიგიებსა და სექტებზეც გარკვეული მესიჯი გაგზავნილი სახელმწიფო მრგოლებისადმი, რომ გვჭირდებოდა ეს დახმარება, რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ. მესიჯი არ იყო გაგზავნილი ნამდვილად, უბრალოდ მე დავასრულებ დაწყებულს. უბრალოდ არის ესეთი საკითხები, რომელიც აუცილებელი არის ისევ და ისევ ამოვდივართ იქიდან, რომ ისევ ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობა რო იყოს დაცული, სწორი განათლება რომ მიიღონ და რო არ იყოს ეს დამახინჯებულად ვინმეზე მიწოდებული. აქედან გამომდინარე კიდევ არსებობს სექტები, სექტა ცუდი სიტყვა არ გეგონოთ და შეურაცხყოფას არავის ვაყენებთ, იაჰოვას მოწმეები არიან. მათი რელიგიური სწავლების მიხედვით არ შეიძლება სისხლის გადასხმა და ასეთმა ფანატიკურმა მდგომარეობამ და ასეთმა ოჯახებმა შეიძლება თავიანთ თავსაც და თავიანთ შვილებსაც უდიდესი ზიანი მიაყენონ. როგორც ჯანმრთელობის, ასევე შეიძლება მათი სიცოცხლეც კი ხელყვან. ესეთმა დამოკიდებულებამ. ასე რომ ეს საკითხიც ძალიან ისეთი ყურადღებით არის შესასწავლი. კიდე აი ამ ბოლო დროს დაფიქსირდა გირჩის რაღაც რელიგიაც წოდებული, რომლებიც ბიბლიური თავისუფლება, რომელსაც ბიბლიურ სწავლებასთან ნამდვილად არ გააჩნია საერთო, იმიტომ რომ ისინი თავისუფლებას სხვანაირად ხსნიან და ქრისტეს თავისუფლების ახსნა გამოიხატებოდა ცოდვის ტყვეობისაგან განთავისუფლებაში და არა იმაში, რაც გინდა ის გეკეთებინა. და ისინი რაღაც საბუთს გასცემენ, რომელიც ამტკიცებს იმას, რომ თქვა სასულიერო პირი ხარ და ამ საბუთის მეშვეობით ისინი ჯარიდან ირიდებენ თავს და არიხდიან მოვალეობას ქვეყნის წინაშე და ეს რიცხვი ამ ადამიანების უკვე 18,000-ს აღწევს.
18,000 სასულიერო პირი არც მთლიანად ყველა რელიგია რო იყოს ჯამში, ამდენი სასულიერო პირი საერთოდ არ არის და ამ გირს უკვე 18,000 ყავს, სულ რამოდენიმე წლის დაარსებული არის. ამავდროულად ისიც უნდა ითქვას, რომ ამ პიროვნებებს არანაირი სასულიერო განათლება არ გააჩნია და არავინ არ ზრუნავს სხვის სულიერებაზე და სხვის სულიერების აღზრდაზე. როდესაც სასულიერო პირისთვის არის სავალდებულო ის, რომ იყოს სასულიერო განათლების მქონე და სხვების სულებზე ზრუნავდეს და ესეთი რაღაცა არ ხდება. ამის არის დამახინჯება და ეს არის ქვეყნისთვის ესე იგი ცუდი პოლიტიკის გატარება. მადლობა, ბატონო აბესალომ, მოგესალმებით. წარმატებას გისურვებ თქვენს საქმიანობაში. პრობლემები, რაზეც მამა ივანე მისაუბრა და ისიც რომ ბატონმა ზაზამ აღნიშნა, რომ პრობლემები სხვა წლებშიც იყო. არ იქნებოდა თუ არა აღმოფხრილი ის პრობლემები, რაც გასულ წლებში იყო სააგენტოს რომ ემუშავა აჭარის რეგიონში და აი ეს პრობლემები, რაზეც ახლა მამა ივანე მისაუბრა, არის თქვენი სააგენტოს კომპეტენცია და თქვენ ამ ყველაფერს მოაგვარებთ? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მიესალმებით ტელემაყურებელს. ცოტა დაგვიანებით, მაგრამ გილოცავ თქვენ პროფესიულ დღესასწაულს. მადლობა. და მინდა გისურვო წარმატებები. მადლობა. იცით, რაზეც ბატონი ზაზა საუბრობდა, აი დამერწმუნეთ, რომ წარმომადგენლობა, რელიგიის აგენტოს წარმომადგენლობა რეგიონში არ გახსნილა რაღაც განსაკუთრებული გამოწვევების თუ პრობლემების გამო. ამაზე საუბარია რამდენადაც მე ვიცი უკვე საკმაოდ დიდი ხანია, უბრალოდ ასეთ წარმომადგენლობის გახსნა სჭირდებოდა მოგეხსენებათ გარკვეული ფინანსური თუ სხვა სახის რაღაც ცვლილებების გატარება შესაბამის ბიუჯეტში და ასე შემდეგ. ამიტომაც ეს დაყოლდა, თორემ ამაზე საუბარი დიდი ხანია რამდენადაც მე ვიცი იყო. რაც შეეხება აი ამ წარმომადგენლობის ფუნქციებს, იცით აი ფაქტობრივად ეს წარმომადგენლობა ანხორციელებს ყველა იმ ფუნქციას, რაც ზოგადად რელიგიის აგენტოს ევალება და მის კომპეტენციის ფარგლებშია, ხო? თავარი მიზანი ამ წარმომადგენლობის გახსნის არის ის, რომ აი რელიგიის აგენტო კიდევ უფრო ახლოს მივიდა რელიგიურ თემებთან, მრევლთან, მორწმუნეებთან, რათა ადგილზე უკეთესად დაინახოს და შეისწავლოს ის გამოწვევები, რომელიც რელიგიის რა პრობლემებს ხედავთ თქვენ ბატონო აბესალომ? პანსიონები, მედრესეები ახსენა და ამ სტუდიაში ამ საკითხზე არაერთხელ გვიმსჯელია. სახელმწიფოც კი იხსნება პანსიონები მიუხედავად იმისა ლიცენზია აქვთ, არა აქვთ და ამხელა სახელმწიფო მანქანა შეიძლება ითქვას ვერ ახერხებს იმას, რომ ამ ყველაფერს კონტროლი გაუწიოს. მოდი ასე ვთქვათ, რომ პრობლემები არა, ну ვთქვათ ასე გამოწვევები. გამოწვევები, კი ბატონო. იცით რა დიახ არსებობს, არის გარკვეული კითხვები ამ მიმართულებით, მაგრამ არა მხოლოდ მუსლიმური სასწავლებლების მიმართ. სხვა პანსიონების მიმართაც არსებობს კითხვები და ამაზე ამ წარმომადგენლობის გახსნამდეც რელიგიის სააგენტოს იგივე საქართველოს განათლების სამინისტრო უკვე მუშაობენ. 1 სექტემბრიდან მოგეხსენებათ დაიწყო აკრედიტაცია, ლიცენზირება ასეთი პანსიონებისა. ცალკეულ პანსიონებს გაუუქმდათ ეს ასე ვთქვათ ნებართვა თუ ქონდათ ადრე და ისინი დაიხურა. თუმცა გაიხსნა ახალი რამდენიმე დღის წინ ეს გახმოვან და იმ შეხვედრაზე სადაც თქვენ წარდგინეს. აი რომ გაიხსნა და კითხვები რომ ჩნდება აი აქ სტუდიაში, ხო? აი სწორედ ეს ამ საკითხთან მაქსიმალურად სწრაფად უნდა მივიდეთ ჩვენ, შევისწავლოთ. აი რა გააკეთეთ მას შემდეგ თქვათ? კი, რამდენიმე დღეა, მაგრამ აი გაიგეთ, რა უნდა გააკეთეთ? საქმეც იმაშია, რომ აი რამდენიმე დღეა და მე ჯერ ფაქტობრივად ასე ვთქვათ სრულფასოვნად არ ვარ ჩართული ამ საქმეში. ალბათ გაქვთ გეგმები, რას აპირებთ, მაშინ ასე ვისაუბროთ. რა თქმა უნდა, გეგმები მაქვს და ჩემი უპირველესი გეგმა არის ჩემი კომპეტენციის ფარგლებში. აი ყოველივე ამ ინფორმაციის შეკრება, ანალიზი, დროულად მიწოდება რელიგიის სააგენტოზე, რომელიც თავის მხრივ საქართველოს მთავრობას აწვდის თავის რეკომენდაციებსა და წინადადებებს. იცით აი ჩემი საქმიანობა უპირველესად მოიცავს როგორც რელიგიურ თემებთან ურთიერთობას და თანამშრომლობას, ასევე ადგილობრივ ხელისუფლებასთან თანამშრომლობას. ანუ ამ თვითმმართველობების ხელმძღვანელები ესწრებოდნენ აი თვითმმართველობების ჩართულობა რაში გამოიხატება ამ შემთხვევაში? თვითმმართველობის წარმომადგენლები ნამდვილად ესწრებოდნენ ამ ჩვენს წარდგინებას. იცით აი მე რომ მივალ ხვალ ზეგ მუნიციპალიტეტში, მათთვის ეს არ უნდა იყოს უცხო, ხო, რომ რეგიონში დანიშნული არის პიროვნება რელიგიის აგენტოს წარმომადგენელი და აქედან გამომდინარე ესწრებოდნენ ინფორმაცია მიიღეს, მოხდა გაცნობითი ხასიათის შეხვედრა
და მე ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ რომ თანამშრომლობა შედგება ჩვენ შორის და საკმაოდ ეფექტური. რა დრო დაგჭირდებათ ანალიზისთვის, რომ აი ჩამოაყალიბოთ და სამოქმედო გეგმა დასახოთ? იცით, მე უახლოეს, ასე ვთქვათ, ერთ-ორ კვირაში მაინც აი მე ვაპირებ ძირითად რელიგიურ კონფესიების როგორც ლიდერებთან შეხვედრას, ასევე მე ვაპირებ შეხვედრას აი ამ რელიგიური თემების შიგნით მართველი ორგანოების ხელმძღვანელებთან შეხვედრა. აი მაგალითად ყოველ მუნიციპალიტეტში არსებობს აი მეჯლისი, მუსლიმური თემის მეჯლისი, ხო? აი მე მხოლოდ მუფტს კი არ მინდა შეხვდე, მე მინდა შეხვდე მეჯლისს. რომ აი თუმცა ყველა პრობლემა არ მობძანდა და არც იცით აი მუფტი არ მობძანდა, რამდენადაც ვიცი, მას აქვს ოჯახური ვიცით, თუმცა დაგვკვირდა რომ ვინმეს გამოუშვებდა და უკვე და მე ახლა არ მინდა გამოვიდე. საყვედურს არც მე ვამბობ, კარგი იქნებოდა უბრალოდ რომ ყოფილიყო. ფაქტია რომ გამოწვევი არსებობს, მაგრამ იცით აი დამერწმუნეთ რომ რეგიონში არსებობს ის გამოწვევი, რა გამოწვევით ზოგადად ქვეყანაში. თავისი გარკვეული სპეციფიკური რაღაც ნიშნებით, მაგრამ ეს ზოგადად ქვეყნისთვის დამახასიათებელი. კი ბატონო, რელიგიურ ნიადაგზე შესაძლო კონფლიქტების თავიდან ასაცილებლად. თქვენი ხედვა? იცით, საქართველოში ჯერ არ ყოფილა შემთხვევა რელიგიურ ნიადაგზე რაიმე აი კონფლიქტისა და პირისპირებისა და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ ხობულეთის ღორის თავები, აი ესე ვიტყვი მარტივად, ერთ-ერთი დამერწმუნებული. ეს იყო ინციდენტი გეთანხმებით მართლმადიდებლებსა და მუსლიმებს შორის მოხდა ეს ინციდენტი, მაგრამ ამ ინციდენტს არ გამოუწვევია კონფლიქტი მართლმადიდებლებსა და ზოგადად მუსლიმებს. იაღაველები ახსენა მამა იოანემ და ხშირად მოქალაქეების აგრესიის საგანი ხდებიან ამასთან დაკავშირებით ჩვენ საინფორმაციოში გასულა სიუჟეტები, რომ აი ამასთან დაკავშირებით რა შეგიძლია თქვა, რატომღაც სხვა რელიგიის წარმომადგენლებს, მართლმადიდებლებს, იქნებ მუსლიმანებსაც, გრიგორიანებს გონიათ, რომ რახან სექტა და სექტა მამა იოანემ აღნიშნა, რომ არ არის ეს ცუდი სიტყვა, აგრესიით ხდებიან აი იეჰოვას წარმომადგენლებს, რომლებიც ცდილობენ, რომ გაესაუბრონ და გეთანხმებით, ასეთი აგრესიის ფაქტს მეც შევსწრები ვარ. და შესაძლებლობის ფარგლებში ამიხსნია მათთვის თუ იცით აი ერთი ადამიანის უფლებები მთავრდება იქ, სადაც იწყება მეორე ადამიანის უფლებები. ასე რომ ჩვენ ყველამ უნდა მოვერიდოთ ერთმანეთს. ხელი უნდა შეუწყოთ ტოლერანტული გარემოს შექმნას და აი ტოლერანტული ურთიერთობების განვითარებას სხვადასხვა აღმსარებლობის ადამიანებს შორის. აი სწორედ ამ მიზნით რელიგიის სააგენტოს საკმაოდ დიდი საქმე აქვს გაკეთებული, გაწეული საქმე. შექმნილია ინტერრელიგიური რუკები საქართველოში, განლაგებული საკულტო ნაგებობის რუკები, საქართველოს რელიგიების ცალკე წიგნად გამოცემული, რომელშიც არის ყველა კონფესია, მათ შორის ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული საკულტო ნაგებობების აი ფოტომასალა და ასე შემდეგ. მე უბრალოდ დღეს ვერ წამოვიღე, რომ გასაგებია, ორ კვირაში, როდესაც გექნებათ სტრატეგია, იმედია რომ დაგვიძახებთ და ჩვენ ვნახავთ ამ სტრატეგიას. სტრატეგიას ახლა დამაჯერებთ იმას დავარქვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე დაახლოებით ბატონ ზაზასთან გადავალ. ბატონ ზაზა, შეიძლება ითქვას, რომ სპეციფიური რეგიონი არის აჭარა და მიუხედავად იმისა, რომ ბატონმა აბესალომმა თქვა, რომ რაღაც კონფლიქტებს ადგილი არ ქონია, არის აქ პატარ-პატარა ექსცესები, მოდი ასე დავარქვათ. ის, რაზეც ბატონმა აბესალომმა ისაუბრა, მაინც არის თეორიული ნაწილი, ის რომ ტოლერანტები უნდა ვიყოთ, ის რომ ჩვენი უფლება მთავრდება იქ, სადაც სხვისი იწყება, ამას სააგენტო მდეც ჩვენ ეს ყველაფერი თეორიულად ვიცით, ზოგი ვიცავთ ამას, ზოგი არა. თქვენ როგორ ფიქრობთ, მოახერხებს სააგენტო და რა უნდა გააკეთოს სააგენტომ, რომ აი ეს პრობლემები, რომელიც თქვენს კარგად იცით, რაც არის რეგიონში გამოწვევები, პრობლემები შემისწორა ბატონმა აბესალომმა, რომ მოგვარდეს. ეხლა სტრუქტურა, რომელიც რელიგიურ სააგენტოს გააჩნია, რაოდენობა, ფინანსები, კადრები, რაც ამჟამად არის, მე გეტყვით, რომ მინიმუმამდე არის შემცირებული რაღაც შეცვალოს რელიგიის სააგენტო. იმიტომ რომ ეს პრობლემები არც 5 წლის წინათ არ დაწყებულა და არც დღევანდელი დღის პრობლემა არ არის, ეს პრობლემები გლობალურიც არის, საქართველოს მასშტაბსაც ცილდება. ამიტომ ამ რესურსებით, რაც გააჩნია რელიგიის სააგენტოს, ამ საკითხის გადაჭრა ძალიან ძნელი იქნება. ეს დამიჯერეთ, ეს ჩემი, ასე რომ ვთქვათ, წინასწარმეტყველება არის
თქმა უნდა ბჭყალებში, იმიტომ რომ რა არის იცით, მაინც არ არის განსაზღვრული რელიგიური კონფლიქტი საიდან იქმნება, რა ქმნის რელიგიურ კონფლიქტს. ჩვენ ხშირად კონფლიქტის პრევენციას ვერ ვახდენთ. ანუ, როდესაც კონფლიქტი მოხდება, შემდეგ ვიწყებთ რაღაც ქმედებების გაკეთებას. აი, ჩვენ ვერასოდეს ვერ ვასწრებთ, სანამ კონფლიქტი გაღვივდება, იქამდე გავატაროთ რაღაც ღონისძიებები. ახლა ამას 5 წელიც აჩვენებს, თუნდაც როდესაც სააგენტო არსებობს და საერთოდ საქართველოს ბოლოდროინდელი, ასე რომ ვთქვათ, მოვლენები, რომლებიც ფართოდ არის ცნობილი მთელი მსოფლიოსათვის, ეს არის ძირითადად შედეგზე რეაგირება და არა წინასწარ, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ წინასწარ საკითხის შესწავლა ძალიან დიდი რესურსი ჭირდება. ეს ვერ შეძლო სააგენტომ მისი დაარსების დღიდან? ეხლა მე რო გითხრათ, რომ სააგენტომ რაღაც პრევენცია გააკეთა, მისი არ ვიცი, ალბათ მოგატყულებთ, იმიტომ რომ ეხლა ის საქმიანობა, რაც ჩამოთვლილი არის, თუნდაც მათ ვებგვერდზე, ან თუნდაც ბატონმა აბესალმმა რაც ილაპარაკა, ეხლა ეს კონფლიქტის პრევენციაზე აქ საერთოდ არ ყოფილა საუბარი, იმიტომ რომ ეს კონფლიქტის პრევენცია და წინასწარ საფრთხეების დანახვა, ეს არის მთლიანად ძალიან დიდი ანალიტიკური ცენტრი უნდა არსებობდეს, სადაც უნდა იყოს ტექნოლოგიურად კავშირგამბულობითაც ეს ცენტრი შეიარაღებული, ასე რომ ვთქვათ, აქ უნდა იყოს ჩართული სხვადასხვა მიმართულების სამეცნიერო წრეები, გამოცდილი ადამიანები, რელიგიის კონფესიების წარმომადგენლებიც. კი ბატონო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არ არის ახლა ასე რომ დავждდე და ახლა ვიფიქრო რომ აი იქ რაღაც მოხდება და რა გავაკეთო, ეს სახელმწიფოსაც უჭირს დამიჯერეთ ამის გაკეთება ახლა და ახლა რაღაც კონკრეტულ ორგანოს, რომელიც ვთქვათ, შედგება რამოდენიმე ადამიანისაგან, ახლა ეს დავავალოთ რომ წინასწარ განსაზღვროს რა მოხდება და ამაზე ემუშაოს, ცოტა რთული იქნება ახლა რა. ეხლა რაც შეეხება იმ საქმიანობას, რომ თქვათ, იქ აიღწერა საკულტო ნაგებობები თუ ეკლესიები თუ რაოდენობა გინდება, კი ბატონო, ეს საქმიანობა შესაძლებელი არის მეტნაკლებად და ამას კარგი იქნება თუ გაკეთდება ის შეხვედრების ორგანიზებაც, რასაც ძირითადად სააგენტო არის დაკავებული, ეხლა ესეც არის რაღაც პლუსი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ადამიანები ერთმანეთს იცნობენ, ურთიერთობენ და შეხვედრებს აქვთ მნიშვნელობა გარკვეული, მაგრამ ეხლა იქ რაც ჩვენ ვისაუბრეთ ეხლა და თქვენ რაც შეგითხვათ დასვით, ამის გამკლავება ცოტათი გაძლიერდება ამ რესურსებით. გასაგებია, მადლობა. მამა იოანე, თქვენ ისაუბრეთ გარკვეულ გამოწვევებზე. მოლოდინი რა გაქვთ თანამშრომლობასთან დაკავშირებით, სხვა კონფესიები, თქვენ რამდენად თანამშრომლობთ ერთმანეთთან და როგორ წარმოგიდგენიათ შედეგი რა ექნება, სააგენტოს წარმომადგენელი უკვე ყავს, დღეს სტუდიაში ვერ მოხერხდა რომ სხვა რელიგიური წარმომადგენელი, კონფესიის წარმომადგენელი ყოფილიყო, იქაც საპატრიარქოშიც არის სხვადასხვა მოსაზრებები, ალბათ ასე ვიტყვი ვარაუდის დონეზე, იგივე როგორც მუსულმანურ სამყაროშიც და ასე შემდეგ. ამ ყველაფრის თავმოყრა და ეს გამოწვევები, რაზეც ბატონმა ზაზამ ისაუბრა, მოლოდინი როგორი გაქვთ? მოსაზრებები რა თქმა უნდა იქნება განსხვავებული, იმიტომ რომ ჩვენ თითოეული ინდივიდი ვართ და ინდივიდი თავისთავად განსხვავებულ აზრსაც ნიშნავს უკვე თავის თავში. ეს არ არის რაღაც დოგმატური საკითხი, რომ ყველას ერთი ხედვა უნდა გქონდეს მაინცსა და მაინც. ჩვენ რა თქმა უნდა წარმატებებს ვსურვებთ და ვისურვებთ, რომ ეს პრობლემები რაც კი იქნება, ყველაფერი ახმოიფხვრას ძალიან სწრაფად. და მე ერთს კიდე დავამატებდი, რომ თითოეული ადამიანი თავისუფალია თავის არჩევანში, რა თქმა უნდა, ეს თავის შეხედულების მიხედვით ირჩევს თავის რელიგიას, ნებისმიერი რწამსის მიმდევარი იქნება ადამიანი, მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ეს თავისუფლება ჩვენ არ გვანთავისუფლებს ჩვენი მოვალეობებისგან. ჩვენი მოვალენი ვართ ჩვენი ქვეყნის წინაშე, ერთმანეთის წინაშე და როგორც ქრისტიანობა გვასწავლის ჩვენ ერთმანეთის სიყვარულს, თანადგომას და თუ საჭირო თავგანწირვასაც, ასევე ყველას უნდა მოუწოდოთ, რომ ჩვენ ამ ქვეყნის შვილები ვართ, ყველანი მნიშვნელობა არ აქვს ეროვნებით ვართ თუ არა ქართველები, ყველანი ამ ქვეყნის შვილები ვართ, ვინც აქ ცხოვრობთ, მნიშვნელობა არ აქვს რომელი რელიგიის წარმომადგენლები ვართ, ჩვენ მოვალენი ვართ, რომ ჩვენს სამშობლოს ვემსახუროთ ერთგულებით, პატიოსნად და ყველაფერი გავაკეთოთ ჩვენი მოსახლეობისა და ქვეყნის სიძლიერისათვის. მადლობა. ბატონო აბესალომ,
იაღოველების მხრიდან აი მათი ტრადიცია თუ აი რელიგიური შეზღუდვა ახსენდა მამა იოანემ გადაცემის დასაწყისში და ის რომ სისხლის გადასხმის წინააღმდეგი არიან და ისიც თუნდაც რომ უნდა მოექცნენ ქართული სახელმწიფოებრივი კანონმდებლობის ქვეშ და რელიგიური კუთვნილების მიუხედავად ამ ქვეყნის კანონებს დაემორჩილონ სხვადასხვა კონფესიების ადამიანები ეს არ არის მხოლოდ აჭარაში ეს გამოწვევა როგორ გესახება თქვენ როგორ დაარწმუნოთ ან არ ვიცი თანამშრომლოთ ამ ადამიანებთან ეს არ არის ის პრობლემა რასაც თქვა ბათუმში კონკრეტულად ჭირდება შესწავლა და ამიტომ გეკითხებით ჩვენ საუბრობთ გარკვეულ ასე ვთქვათ პრობლემებზე მაგრამ სამწუხაროდ ყოველთვის ვერ ვსაუბრობთ იმასთან დაკავშირებით რომ თუ ამა თუ იმ რელიგიის მოძღვრებაში რა წერია ამ საკითხებზე აი როდესაც საუბარია იმაზე რომ იეღოველები უარს ამბობენ იმათ მე დავინტერესდი სხვათა შორის ამ საკითხთან დაკავშირებით თვითონ უშუალოდ იეღოველებთან და ერთი ამბობს რომ აკრძალულია მეორე ამბობს რომ რას ამბობთ რატო თუ საჭიროა და ის არის არ არის ეგ პრობლემა და ასე შემდეგ და რამდენადაც მე ვიცი ამ ეტაპზე ეს კონკრეტულად აი ეს საკითხი თვით იეღოველებთანაც უკვე აღარ დგას მაგრამ ზოგადად ჩვენ ნაკლებად ვიცნობთ საქართველოში გავრცელებული რელიგიების მოძღვრებებს ამიტომ ესეც არის პრობლემა ხო ესეც ერთ-ერთი პრობლემა არის დამერწმუნეთ და სწორედ აქედან გამომდინარე იქნება გარკვეული გამოწვევები სახელმწიფოსა და რელიგიურ თემებს შორის ურთიერთობაში ამიტომაც უნდა არსებობდეს აუცილებლად არ უნდა შეგვეშინდეს ჩვენ ამისი უნდა არსებობდეს ქვეყანაში რელიგიის შესახებ კანონი აი მე მაგრამ სანამ კანონი იარსებებს თქვენ რას გააკეთებთ მანამ სანამ ან უნდა მივიდეთ უნდა აუხსნათ რელიგიის სააგენტოს სხვათა შორის სამხრეთ ძალიან ბევრს აი რელიგიის სააგენტო შეიქმნა 2014 წლის თებერვალში ну 2014 წელი ფაქტობრივად ისე გაიარა რომ და 3 წელია რელიგიის სააგენტო არსებობს ხო ამ 3 წლის განმავლობაში საკმაოდ დიდი სამუშაო გასწია რელიგიის სააგენტომ და მე გეტყვით რომ მე როგორც ამ რელიგიის სფეროში მომუშავე პიროვნებისთვისაც ბევრი სიახლე აღმოვაჩინე რელიგიის სააგენტოს მიერ გაკეთებული რა საქმეც გაკეთებული აქვს რელიგიის სააგენტოს ტრენინგების ჩატარების დონეზე სტუდენტებისთვის სასულიერო პირებისთვის საჯარო მოხელეებისთვის და ასე შემდეგ აი ადამიანის იცით საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლების კუთხით აი ინტერრელიგიური რუკების გამოცემა, ინტერრელიგიური კალენდრის გამოცემა, აი რელიგიის სააგენტოსთან არსებული ინტერრელიგიური დიალოგის ფორმატში სხვადასხვა აღსარებლობის ადამიანებთან მუდმივი შეკრებები, საუბარი და ასე შემდეგ. კეთდება ეს საქმე. ასეთი, ანუ იმას, რასაც აკეთებს იქ რელიგიის სააგენტო, ეს ერთგვარად უნდა გადმოტანილი იქნას რეგიონებში. ბატონო აბესალომ, მეჩეთთან დაკავშირებით, რაც მუფთმა გააჟღერა შეხვედრაზე, რომ თუ ბათუმში ახალი მეჩეთი აშენდება, უნდა იყოს მის დაქვემდებარებაში და იქაც გარკვეული. აუცილებლად უნდა იყოს მეჩეთი მე ასე ვიტყვი აი აშენების ინიციატორიც და არა მარტო მეჩეთი ზოგადად სასულიერო სხვა საკულტო ნაგებობები ხო აი ოფიციალურად აი საჯარო სამართლის იურიდიული პირი უნდა იძლეოდეს მოთხოვნას ანუ თუ მუსლიმ მეჩეთზეა საუბარი სრულიად საქართველოს მუსლიმთა სამმართველო უნდა შეიტანოს განცხადება თუ საუბარია აი ეკლესიის მშენებლობაზე საპატრიარქომ უნდა შეიტანოს ну ყოველ შემთხვევაში რეგიონალური აქ არის მეუფე და უშუალოდ მათ უნდა გააკეთონ განაცხადი და ასე შემდეგ ანუ აქ არ უნდა ხდებოდეს ამ საკითხის აი ვისაც მოესურვება და თქვენ რა ძალა გაქვთ ამ შემთხვევაში რომ ვისაც მოესურვება იმან არ იცით მოდი ასე ნუ ვიტყვით რომ მე რა ძალა მაქვს და რაც არ უნდა ძალა მქონდეს მე მაინც ყველას აი არა კონფლიქტის მოგვარებას გულისხმობთ რომ არ გაჩნდეს ეს რაღაც გაუგებრობები ჩემი ერთადერთი ძალა არის აი უფლება მოსილება რომ მივიდე ერთ მხარეს მეორე მხარეს მესა გავიგო რა კი ბატონო რა შევისწავლო თუმცა გადაწყვეტილებას თქვენ ვერ მიიღეთ არ გადაწყვეტილებას ბუნებრივია მე ვერ მიიღე კარგი პრევენცია ახსენა ბატონმა ზაზამ თან დასასრულისკენ რომ წავიდეთ მიდის თუ არა სააგენტოში ამაზე საუბარი მსჯელობა ფიქრი რომ გასაგებია რომ კონფლიქტის წარმოქმნის შემდეგ თქვენ ჩაერევით თუ კი ეს იქნება და იმედია რომ არ იქნება მაგრამ და განმუხტავთ მოაგვარებთ და ასე შემდეგ მაგრამ პრევენცია უნდა დაუშვათ
ჩვენ არ უნდა დავუშვათ აი კონფლიქტის რაღაცა საფუძვლების გაჩენაც კი აი მიზეზებიც არ უნდა დავუშვათ. თუ ასე ვიმუშავებთ, მაშინ იქნება გამართლებული ჩვენი საქმიანობა, თორემ თუ კონფლიქტი გაჩნდა, თუ და ასე შემდეგ, მაშინ აბა რაღაც ვაკეთებთ ჩვენ. ანუ ზოგადად ხელისუფლებაც და რელიგიის საკითხის წარმომადგენლობას. ამიტომ მე ვამბობ, რომ აი სანამ ეს ყველაფერი გაჩნდება, ჩვენ უნდა გქონდეს უშუალო კონტაქტი ადგილობრივ რელიგიურ თემთან და მრევლთან და ასე შემდეგ. კარგი, თქვენ თქვით, რომ დაახლოებით 2 კვირა დაგჭირდებათ ანალიზისთვის. რა პერიოდულობით შესაძლოა 2016-17 წლებით თარიღდება პირველი ბოლო ანგარიში პრინციპში, რაც ააგენტომ წარმოადგინა. 17-ით, დიახ. 18-ით ხო. 18-ის ანგარიში. ჩვენ თქვენს ვებგვერდზე არ არის ეს, მაშინ შესაძლოა გამოქვეყნების პრობლემა. რა პერიოდულობით უნდა ველოდოთ თქვენგან ანგარიშს მოსახლეობა, რაიმე გექნებათ თუ არა ეს კვარტალური რაღაც შეუდექით მუშაობა მის, მაგრამ ჩემი უფლებამოსილებით, აი ჩემი კომპეტენციით არ არის გათვალისწინებული მე ასეთი ანგარიშები გამოვცე ცალკე და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მაშინ ჩვენთან მოვბრძანდით ეთერში და ისაუბრეთ. აი ჩემი ანგარიში ეს იქნება, კი ბატონო, ჩემი ანგარიში ეს იქნება. სხვა მხრივ მე თვითონ აი ამ საკითხზე თქვენთვის საინტერესო ასევე მრევლისთვის საინტერესო საკითხებზე, აი მასალის შეგროვება, ანალიზი და ასე შემდეგ, ეს უნდა მივაწოდო ხელმძღვანელობას, რომელიც მიიღებს შემდეგ ამ გადაწყვეტილებას. აი წარმომადგენლობა ქვია აქ რეგიონალური წარმომადგენლობა, მაგრამ აქ ვიმუშავებთ ალბათ სულ 2 კაცი. ასე რომ ანუ ვერც ისეთ დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დეკანოზი იოანე გორელიშვილი, ზაზა კილაძე, თეოლოგი და აბესალო მასლაინძე, რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს წარმომადგენლობის ხელმძღვანელი აჭარაში იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. საზოგადოებრივი პოზიცია სამშაბათამდე გემშვიდობებათ, ნახვამდის.